Лева Лорд-Кипанидзе, политологи Кавказской сахлис тавждомаре Леван, могесалмеби, мадлоба ром пасухоб ჩვენს კითხვებს. Ткени интервью нахе интерпресе та мегобребис гадамтერების политика, асе შეიძლება, втокат ეს აზრი გამოვიტანოთ, რა როგორ შეიძლება დახასიათდეს მართლაც ქართული ოცნების ვთქვათ, ქართული ოცნების თავდასხმების სერია, ბოლო 24 საათიც კმარა ალბათ რაღაც ტიპის ტენდენციების დასახასიათებლად. Აი, რა ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ? Საღამშვიდობისა, დიანა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. Ნება მიბოძეთ თავდაპირველად солидарობა გამოუცხადო დათო ჭიპაშვილს. Საქართველოში ერთ-ერთ მოწინავე და მთავარ გარემოს დამცველს, რომელიც წლებია დადის ხეობიდან ხეობაში და ცდილობს, რომ ჩვენი მდინარეები, ჩვენი მთები, ის ბუნებრივი რესურსები, რომელიც ჩვენს მთავარ სიმდიდრეს წარმოადგენს, დაიცვას. Აი, სრულია დამაზრზენი მეთოდებით მცირეწლოვანი შვილების მქონე ოჯახს თავს დაესხმება გუშინამ პლაკატებით და ერის მოღალატებით და მტრად დათოს გამოცხადებით და ვიცოდეს დათომაც და დათოს მსგავსმა ადამიანებმაც, რომ ისინი მარტო არ არიან და ჩვენ რა ძალად შეგვწევს, ყოველთვის გვერდით დაუდგებით და სოლიდარობას გამოუცხადებთ მათ. Და დიანა, თქვენი ნებართვით ერთ დეტალს კიდევ აღვნიშნავ თქვენი ეთერით ოტატვის სარგებლებ. Გუშინ და დღეს დაურეკეს კავკასიური სახლის თანამშრომლებსაც ცნობილმა მაგინებლებმა, ამ მაგინებლებს მინდა მე მიმართო, რომ აუცილებლად კიპოვით, გავიგებთ თქვენ სახელებს და გვარებს და გამოვიყენებთ ყველანაირ სამართლებრივ საშუალებას, ცივილიზებულ საშუალებას, რომ თქვენ პასუხი გაგებინოთ აი ამ მუქარაზე. Არც ერთი ჩვენი თანამშრომლებს, მით უმეტეს მოწინავე თანამშრომლებს, რომლებიც ყოველდღე არიან ჩვენს ასე ვთქვათ ოფისში, აი ასეთი თანამშრომლების შეურაცხყოფას ჩვენ არავის არ ვაპატიებთ. Ანუ ეს ტენდენცია ზარების და ამით საზოგადოების დაშინების ალბათ ამაზია გათვლილი, შეეხო თქვენს ორგანიზაციასაც. Диях, შეეხო ჩვენ ორგანიზაციას ჯერ თავს დაესხნენ ჩვენს დაფუძნებას, ქალბატონ ნაირა გელაშვილს და ასე ვთქვათ ესეთი წერალი ცნობილი საზოგადო მოღვაწე, მისი დასავლეთის მონადგამოაცხადეს. თქვენ გულისხმობთ კობახიძის განცხადებას, ცრუობს როცა თქვა. Უფრო მეტად ბატონი კალაძის განცხადებასაც და მათ მიიღეს პასუხი და არანაკლებ პასუხს მიიღებენ სხვა თანამშრომლების შევიწროვების მცდელობისთვის, ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის. Რა შეხება თქვენ კითხვას, დიანა, აი ჩვენ ვხედავთ ავტორიტარიზმის დამყარების ჩვენს ქვეყანაში. Მახსენდება სხვათა შორის საგარეო საქმეთა მინისტრ შევარდნაძის სიტყვები: ნასტუპაეთ დიქტატურა. Ეს ყრილობაზე რო კი ბატონო, სხვა ეპოქაში, საბჭოთა კავშირში, სხვა ეპოქაში და ის სიტყვები უნდა გავიმეოროთ დღეს. Აი, მყარდება ქვეყანაში ავტორიტარიზმი, რომლის მიზანია რომ ყველა ის ჯგუფი, რომელიც არიზიარებს ხელისუფლების პოზიციას, იყოს შევიწროვებული. Იყოს არამხოლოდ შევიწროვებული, არამედ მათ ფიზიკურად უსწორდება. ცდილობენ, რომ ისინი გააჩუმონ, ხმარ ამოაღებინონ, შეაშინონ. Მეტი კი არაფერი არ არის ავტორიტარიზმის ნიშნები. Აი, ხედავთ ავტორიტარიზმის დამყარებას და ყველაზე შემაძრწუნებელი ცით რა არის, დიანა? Აი, დღეს მე მოусმინე რამდენიმე პარლამენტარს, რომლებმაც თქვეს, რომ ბულინგის შეურაცხყოფის კამპანია ოპოზიციამ დაიწყო. თქვათ ასეა. ოპოზიცია თუ იწყებს ბულინგს და ასე თქვათ შეურაცხყოფის კამპანიას, დემოკრატიული ცნობიერების ადამიანი როგორ პასუხობს ამგვარ ნაბიჯებს? პასუხობს სამართლებრივად. Ცდილობს სახელმწიფო მექანიზმებით უპასუხოს მის წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას. ცდილობს ხალხი მოიმხროს, აი დემოკრატიული კულტურა ეს არის. ხალხი დაარწმუნოს. Თან მე მგონი ამ კომენტარით სრულიად აშკარა გახდა რატიო ნათამიშვილის კომენტარი, ვნახე ახლა ასევე გავრცელებული სააგენტოებით, რომ აი მათ დაიწყეს და ჩვენ ვუპასუხეთ. ანუ თითქმის რაღაც ამგვარი აზრი რჩებოდა, რომ აი ეს იყო მათი პასუხი, ასე მოიფიქრა სახელმწიფო როგორ პასუხობს. Демократиული კულტურის მქონე და ოჯახში გაზრდილი ხალხი ეს არ პასუხობს მოწინააღმდეგეს. სადაც არსებობს სახელმწიფო, სახელმწიფო მექანიზმები უნდა გამოიყენო. Და სადაც არსებობს დემოკრატია, ხალხი უნდა მოიმხრო. როგორც აი ქართული ოცნების დეპუტატები პასუხობენ ოპონენტებს, აი ეს არის, რა ვიცი, რა გითხრათ, ესა კრიმინალური მენტალიტეტი, განგსტერების მენტალიტეტი. Про აი ძალით მოგერევი. აი შენ ესე იგი შეურაცხყოფა მომაყენე, ორჯერ მეტ შეურაცხყოფას მომაყენე.
და აი ამ განგსტერების ხელში ვარ დღეს ჩვენ. განგსტერული მენტალიტეტის მქონე ადამიანების, რომელთაც სურთ, რომ არა კანონით, არა სამართლით, არა წესებით, არა დემოკრატიით. არის თუ არა ერთი კაცის განგსტერული მენტალიტეტი, რომელიც მის პარტიაზე და ქვეყანაზეც ვრცელდება. ივანიშვილმა იმ საჯარო გამოსვლით და მისი პარტიაში ფორმალურ პოზიციაზე თუნდაც ცერემონიულზე, მაგრამ ჩვენ ხედავთ ამ პოზიციის გარეშეც მას რა ტიპის ძალაუფლება აქვს. ეს ნიშნავს თუ არა, რომ ყველაფერი, რაც შემდეგ მოხდა, მათ შორის აი სადარბაზოებთან დახვედრაც, ეს არის მისი პერსონალური პასუხისმგებლობა. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც არც კონსტიტუციას აქვს სამწუხაროდ მნიშვნელობა, არც პარლამენტს, პრემიერ-მინისტრებს სულიან, რა ვიცი, როცა დილას ცუთხასიაძე გაიყვიწებენ და აი ამ თავისი განცხობების მიხედვით. ჩვენ ქვეყანაში არ მუშაობს არც ადგილობრივი თვითმმართველობა, პოლიციაც ხშირად ექვემდებარება პარტიულ დავალებებს და ერთადერთი ლეგიტიმური სუბიექტი ჩვენს პოლიტიკურ ველზე არის პირადად ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ერთადერთი ქმედითი ინსტიტუტი. ო, კვაზი ინსტიტუტი, რაღაცა ადამიანი ერთი არ შეიძლება ინსტიტუტი იყოს, ხო? მაგრამ უნდა ამის შეფერება ბატონ ბიძინას, უნდა რომ გამოაცხადოს თავი მეფემზეთ, ლუი მე-14-ეთ და ცხოვრობთ აი ამ ვითარებაში. ასე რომ ბატონ ბიძინას პირადად ეკისრება პასუხისმგებლობა ყველა გატეხილ თავზე, ყველა მიწებებულ საზიზღარ მდარეხარისხის დაბიო პლაკატზე, ამა თუ იმ ოჯახის კარზე და ასე შემდეგ. ასე რომ მას მოეთხოვება პასუხი ისტორიის მხრიდან. შეიძლება გადარჩეს, შეიძლება რაღაცა მოახერხოს და გადაძვრენა ზოგიერთი სიტუაციისგან, მაგრამ ისტორია იქნება უმკაცრესი მისი შეფასების დროს. თუ ასე გაგრძელდება, თუ ქვეყანა წაიყვანა ამ მიმართულებით, დიანა, ძალიან მნიშვნელოვანია დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სამოქალაქო მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში. 11 მაისს დიდი დემონსტრაცია დაგეგმილი, მე, ჩემი მეგობრები, უამრავი ადამიანი შევერთდებით ამ დემონსტრაციას და ყოველას შევეხვეწებით იქ ჩვენს ირგული მყოფ ხალხს და მე მგონია, რომ ბევრი ხვეწდა მათ არ ჭირდებათ, რომ არ მივცეთ საბაბი ქართულ ოცნებას, რომ აი ამ მშვიდობიან დემონსტრაციას, საქართველოს ევროპული კურსის დაცვისკენ მიმართულ დემონსტრაციას, ასე ვთქვათ, ძალადობრივი აქციის იარლიყი მიაკაროს. დღეს ევრომაიდანები, არეულობები, თვალის გამოთხრა, ცეცხლის დანთება აწყობს ქართულ ოცნებას და არა ქართულ ხალხს. ასე რომ ნუ მივცემთ მათ საბაბს, რომ გაიხარონ და მორიგი რეპრესიების ტალღა დაიწყონ ხალხის წინააღმდეგ. მთავარია მასები გამოვიდნენ ქუჩაში. თუ მასები გამოვლენ ქუჩაში, მე დარწმუნებული ვარ, შესაძლებელია ამ კანონის მესამე მოსმენის გადავადება არჩევნების შემდგომი პერიოდში. გააქვთ ამის მოლოდინი, იმიტომ რომ ისე წამოიწყო ეს თითქოს რაღაც გადამწყვეტი ბრძოლა ივანიშვილმა და მისი წარმომადგენლებიც, მართველი პარტიის უბრალოდ პრემიერი კობახიძე და პარტიული ლიდერებიც ამბობენ, რომ ეს ბოლომდე უნდა მივიდეს. ახლა მას აქვს რაღაცნაირი მოქმედების ზონა, შეიძლება შეზღუდული აქვს, მაგრამ არის რაღაც ნაბიჯები, რომელიც ამ კრიზის, რომელიც ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თავად შექმნა, თავად ასე ვთქვათ, მიიყვანა აქამდე ვითარება, შეაჩერებს. ანუ რა შეიძლება ეს იყოს? გადავადება მესამე მოსმენის ერთი ეს. დიახ, გადავადება მესამე მოსმენის. ჩვენ კონსტიტუციური ინსტიტუტი გვაქვს პლებისციტის. შეგვიძლია ხალხი გამოკითხოთ არჩევნების პარალელურად, უნდათ თუ არა ეს დაწყევლილი კანონი, ან უნდათ თუ არა საქართველოს დასავლური ინტეგრაცია. 100 ნულს მოვიგებთ ჩვენ აი ამ ბრძოლას. პლებისციტზე დარწმუნებული რეჭვი არ მეპარება, ხო? მაგრამ ამაზე ჯერჯერობით არ მიდის. ამიტომ საჭიროა კიდევ ერთხელ ვინაორებ, მშვიდობიანად, წყნარად, მასები, ათასობით ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში, თან ინტენსიურად, ხშირ-ხშირად. ეს ერთი მექანიზმია, რომ ბატონ ივანიშვილს თავისი მოქმედების არეალი შეუზღუდოთ და მეორე, უნდა გაძლიერდეს დასავლეთიდან ზეწოლა ამ ხელისუფლებაზე. აი დღეს არც მივიდნენ ევროპის დღის აღსანიშნავ მიღებაზე, რა მოუვიდოდათ თუ მართლა ევროკავშირში უნდათ წასვლა, რომ ისულიყვნენ აი ამ მიღებაზე ევროკავშირის ელჩთან, რა დაშავდებოდა, ხო? აი ესეთ დემარშებს უწყობენ ისინი ევროპას, დასცინიან, არარაობათ იხსენიებენ ისინი და მათი სატელევიზიო მოლაპარაკება
თავები, ხო და თუ ესე იქცევა ქართული ოცნება ევროკავშირმაც უნდა გაამკაცროს ზეწოლა მათზე, შეერთებულმა შტატებმაც უნდა გაამკაცროს ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე. და აი როცა იქნება ქუჩაშიც მასები გამოსული მშვიდობიანად ხალხს უსვამ, როცა ზეწოლა გაძლიერდება დასავლეთის მხრიდანაც, მაშინ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ივანიშვილი და ან მისი მომხრეები შეიცვლიან პოზიციას. გაგახსენებთ დიანა, რომ ბატონ ივანიშვილი ხშირად არ პატრონობს ხოლმე თავის სიტყვას. რო გავიხსენოთ 2012 წელს მთელი მისი პოლიტიკური განცხადებების ბიოგრაფია ამხრივ და მისი გუნდის მაჟორიტარული სისტემის გაოქმებას რო დაგვირდა და მეორე ორი დღის მერე უი ამიჯანყდაო დიმიტრი ხუნდაძეო და ნინო წილოსანიო და მეშინია მაგათიო და უკან მიმაქო ჩემი სიტყვებიო ესეც გვინახავს ეს კანონი 2013 წელს უკან წაიღეს ასე რომ გამორიცხული არაფერი არ არის თავარია კიდევ ერთხელ ვიმეორებ მასობრივი მობილიზაცია სიმშვიდისა და სიწმნარის ფონზე კი ბატონო, მადლობა ლევან, დაველოდოთ წინ 11 მაისია, მასშტაბური აქციის დღე, ეს არის შაბათი. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რაღაც მომენტში მაინც ვიქონიოთ იმედი, რომ ან უკან წაიღებენ, ან ვენეციის კომისიას დაელოდებიან, დღეს ჰერჩინსკის განმარტება იყო ამხრივ ძალიან საინტერესო და ისიც ხაზგასასმელია თქვენ აღნიშნეთ, რომ დღეს ევროპის დღის აღსანიშნავად არ მივიდა ოცნება რუსთაველის თეატრში. ესეც არის ალბათ სიგნალი მათი მხრიდან გარკვეული. მადლობა ლევან ლორთქიფანიძეს, რომელიც პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მე მაყურებელს დავემშვიდობები ხვალამდე ხვალ პოლიტიკურ ამბებში. შევხვდებით ერთმანეთს.